ეთერში მუშაობას იწყებს მეთხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს 12 საათზე თამთასანი კიდე გაგაცნობთ. Კიდევ ერთი გარდაცვლილი ჯარისკაცი 19 წლის კობა მახარაშვილი გორის სამხედრო ნაწილში მკვდარი იპოვეს. სამხედრო სტყვია პირში აქვს ნასროლი და კეფა აქვს განგრეული. ამ ინფორმაციას კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. გარდაცვლილი უკვე გადაასვენეს გურჯაანის რაიონში საკუთარ საცხოვრებელ სახლში. ცნობილი ხდება ისიც, რომ გარდაცვალებამდე ჯარისკაცმა მშობლებს სხვა სამხედრო ნაწილში გადაყვანა სთხოვა. ჩვენი კორესპონდენტი თია ლავერდაშვილი ჩაგორთობა ახლა ტელეფონით გურჯაანიდან ის სამხედრო სოფელში იმყოფება. თია, უფრო კონკრეტულად რა საცხოვრებელს ხარებს გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახი, რა გახდა მისი გარდაცვალების მიზეზი? მოგესალმებით. თამთა 19 წლის კობა მახარაშვილის გარდაცვალების შესახებ მისმა ოჯახმა სოფელ გურჯაანში მას შემდეგ შეიტყო, რაც გუშინ საღამოს გარდაცვლილი ჯარისკაცი სოფელში მშობლიურ სახლში ჩამოასვენეს. ცნობილია ფაქტი, რომ გარდაცვლილს მოხვედრილი აქვს ცეცხლსასროლი იარაღით, ტყვია პირში და განგრეული აქვს კეფა. მომხდარი შემთხვევა მკვლელობა იყო, თუ თვითმკვლელობა ამაზე. არც ოჯახის წევრები და არც გარდაცვლილის მეზობლები ჩვენთან არ საუბრობენ და ამ ინფორმაციაზე არანაირ პასუხს არ იძლევა ოფიციალური უწყება სამხედრო პოლიციაც. ჩვენი მცდელობის მიუხედავად ვერ მივიღეთ ვერანაირი ინფორმაცია ამ ფაქტთან დაკავშირებით. ცნობილია მხოლოდ ერთი გარემოება, რომ კობა მახარაშვილი მსახურობდა სამხედრო სავალდებულო სამსახურს, იხდიდა გორის სამხედრო ნაწილში და კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით მომხდარ შემთხვევამდე რამდენიმე დღით ადრე ითხოვა სხვა ნაწილში გადასვლა. შემთხვევაზე მოკვლევას აწარმოებს სამხედრო პოლიცია და აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. როგორც ცნობილია, გარდაცვლილს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, მომხდარი შემთხვევა მკვლელობა იყო, თუ თვითმკვლელობა ამაზე ოჯახის წევრები ჩვენთან ჯერჯერობით არ საუბრობენ. გმადლობთ. ჩვენი კორესპონდენტი კახეთში თია ალავერდაშვილი საუბრობდა ტელეფონით პირდაპირ ეთერში. უფრო ვრცლად თემის დეტალები ნახეთ 3 საათზე. პატიმარი, რომელიც ციხის ნაცვლად საავადმყოფოში მოხვდა, ემზარ გოგოლაძე პატრულ საჩხერიდან ჭიათურაში გადაჰყავდა, რა დროსაც ავარია მოხდა. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ემზარ გოგოლაძემ მძიმედ დაშავდა, ახლა ის რეანიმაციულ განყოფილებაშია გადაყვანილი. თავად პოლიციის თანამშრომლების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე კი ინფორმაცია არ ვრცელდება. ადგილობრივები პირად საუბრებში ხვებიან, რომ ემზარ გოგოლაძესა და კიდევ ორ პირს საჩხერის რაიონულმა სასამართლომ 15 დღიანი პატიმრობა პრეზიდენტის შეგინების გამო მიუსაჯა. პაციენტი გადაადგილდებოდა პატრულის მანქანით, მოხდა ავტოსაგდაო შემთხვევა და მიიღო ტრავმა. შემოყვანილი იქნა მძიმე მდგომარეობაში, დაესვა დიაგნოზი ქალატვინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის შეღება, ხერხემლის დახურული ტრავმა, ზურგის ტვინის დაჟეჟილობა, კუნკერტის და მუცლისურს დახურული ტრავმა. მის შემდეგაც პაციენტი მოთავსდა რეანიმაციაში. ქართო ჯგუფის ახალი მმართველის პირველი სამუშაო დღე პრობლემებით დაიწყო. დილიდან ქართულ ბანკში საცავს ვერ აღებენ. ახალი ხელმძღვანელობის დანიშნვის შემდეგ თანამშრომლების სამუშაო რეჟიმის დარღვევასა და ჯგუფში შექმნილ პრობლემებზე საუბრობენ. სასამართლოს მიერ დანიშნული დროებითი მმართველი ვლადიმერ უგულავა კი ახლა დანიშნული მმართველი გუნდის წევრებს ხვდება. გვანცა პაპავაძე იმყოფება ქართულში და მას ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. გვანცა, უფრო კონკრეტულად, რა პრობლემები არის შექმნილი ბანკში და რასაც ხადებს ახალი მმართველი უგულავა? ახლადანიშნული ჯულებითი მმართველი ამ წუთებში ქართულ ჯგუფის ახლადანიშნული მმართველი გუნდის წევრებსა და ქართულ ჯგუფში შემავალი კომპანიების თანამშრომლებს ხვდება. როგორც ვლადიმერ უგულავა ჩვენთან საუბარში აცხადებს, შეხვედრა გაცნობით ხასიათს ატარებს, ვინაიდან შეცვლილია მთლიანად მთელი მმართველი გუნდის შემადგენლობა. კონკრეტულად დეტალების შესახებ იგი ახალი სამუშაო კვირიდან, კერძოდ ორშაბათიდან ისაუბრებს. მისივე განცხადებით ასევე მოგვიანებით გახდება ცნობილი მმართველი გუნდის შემადგენლობა. თუმცა საწახნეს წინ გავრცელდა ინფორმაცია ქართულ ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს წევრების ვინაობის შესახებ. კერძოდ ესენი არიან თავად ვლადიმერ უგულავა, ასევე ირაკლი ზარფუა და როინ ცაციაშვილი. მართველი გუნდი შეიცვალა და არის ჩოლური სამუშაო რეჟიმი. მინდა გაცხადოთ თანამშრომლების, მინდა სიტუაციის ნახვა, რომ დაგეგმოთ შემდგომი სამუშაო გეგმა. ანუ მარტო მართველ გუნდში არიან ახალი თანამშრომლები, თუ მთლიანად? არა, მარტო მართველ გუნდი. მე განვაცხადე კიდევაც, რომ თანამშრომლების ინტერესები ყველას მაქსიმალურად იქნება დაცული. და ანუ მათ ვინაობას როდის გავიგებთ ჩვენ? ახალი მარტო. დაიგებ ყველაფერს შესაბამისად. და დაჯავახეთ გათავისუფლებასთან დაკავშირებით სამყაროს არ გააკეთეთ. აი, უბრალოდ ეგ ლოგიკურია, რომ მართველი შეიცვალა, ხო? Ну, რა თქმა უნდა, არაფერი პირადი, უბრალოდ მართველი არ შეცვლა. მაგრამ აი, უღმეს მადლობა. ცოტა
წლის წინ ქართულ ჯგუფში მოვიდა ქართულ ბანკის უსაფრთხოებისა და ადმინისტრაციის დეპარტამენტის ყოფილი დირექტორი. მისი განცხადებით მართვალი გუნდის გათავისუფლება მოხდა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე. ის ასევე უარყოფს ინფორმაციას, რომ ქართულ ბანკი ამ დროის შეუფერხებლად მუშაობს, ვინაიდან მისი განცხადებით გათავისუფლებულია. სათავზე პასუხისმგებელი პირი მართვალი გუნდის ახალი წევრები კი დილიდან სათავის გაღებას ვერ ახერხებენ. დღეს გამოცხადდა სამსახურში, იმიტომ რომ გადავაბა რო გარკვეული დოკუმენტაცია და ალბათ ცეცხლსროლი იარაღიც, რომელიც ბანკის ბანაზეა რისკული, მე არ ვიცი, ეს ახალი შემადგენლობა შემდეგ რას იზავს. შემხვდა ახალგაზრდა მამაკაცი, რომელმაც მითხრა, რომ თურმე ჩემს ადგილზეა დანიშნული და აი ახლა ვერო გაგესაუბრებ, შემდეგ შევალ და მოვახდენთ იარაღის გადაბარებას. თანამშრომლები არიან მე ჩემს როგორც არის ცნობილი ძალიან აღშფოთებულები, მოიყვანეს ტელეკამერები და მეორე სართულზე შეკრიბეს თანამშრომლები. უნდა და ჩაწერო თითქოს ყველაფერი რიგზეა და თანამშრომლები ამას გაგებით შეხვდნენ. თანამშრომლებმა მათ არ მოუსმინეს. შეგახსენებთ, რომ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით აღსრულების ეროვნული ბიურო შუამდგომობის საფუძველზე პროგრეს ბანკის 22%-ისა და ქართულ ჯგუფის 10%-ის აქციების მფლობელი გუშინ ვლადიმერ უგულავა გახდა. გმადლობთ. ქართულდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნოდარ ჯავახიშვილი და ქართულ ჯგუფის მთელი დირექტორატი გუშინ გვიან საღამოს დაითხოვეს. ჯავახიშვილმა ფოსტის საშუალებით შეიტყო, რომ სამეურვეო საბჭოს ოქმით თანამდებობიდან იყო გადაყენებული. ამით ხელისუფლებამ ქართულსთან 9-თვიანი ომი დაასრულა, აცხადებს ქართულ ჯგუფის უკვე ყოფილი პრეზიდენტი. შეგახსენებთ, რომ აღსრულების ეროვნული ბიუროს მოთხოვნით სასამართლომ ქართულ ჯგუფში დროებითი მმართველი ვლადიმერ უგულავა დანიშნა. ახალი ხელმძღვანელის მთავარი მისია ბიძინა ივანიშვილისთვის დაკისრებული 65 მილიონიანი ჯარიმის ამოღება იქნება, თუმცა ჯერ უცნობია, როდემდე დარჩება უგულავა და მისი ახალი გუნდი ქართულ ჯგუფში. მოიხსნას ყადაღა სატელიტურ ანტენებზე და შეწყდეს ზეწოლა მედიაზე. ამოთხოვნებით დღეს ტელეკომპანია მაესტრო ჟურნალისტები პარლამენტთან შეიკრიბებიან. აქციას ტელევიზიის თანამშრომლები დღის 3 საათზე გამართავენ და ამ ფორმით მათი კუთვნილი ანტენების დაყადაღებას გააპროტესტებენ. საპროტესტო აქცია სხვა მედია საშუალებები, მათ შორის მეცხრე არხი, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები შეუერთდებიან. აქციის მონაწილეები სასამართლოს იმ გადაწყვეტილების გაუქმებას მოითხოვენ, რომლის საფუძველზე მაესტროს მიერ შეძენილია ასეულობით სატელიტური ანტენა და გადაღდა. დღევანდელ აქციას შეუერთდება კამპანია ეშენგეხებაც. მისი ერთ-ერთი წევრი მაგდა პოპიაშვილი ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. მოგესალმებით მაგდა და უფრო კონკრეტულად რა მოთხოვნით მიხვალთ პირადად თქვენ დღეს საკანონმდებლო ორგანოსთან? ერთ მცირე დაზუსტებას გავაკეთებ. თამთა ამ შემთხვევაში კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის შემავალი 8 არასამთავრობო ორგანიზაცია და 2 ექსპერტი უერთდებით. მე იმედი მაქვს, რომ სხვა ჩვენი კოლეგებიც აუცილებლად ჩამოგვიერთებიან. უბრალოდ იმდენად გვიან დაინიშნა აქცია, რომ ჩვენ კომუნიკაცია აღარ მოვასწარით, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მთელი სამქალაქო სექტორი დღეს იქნება მაესტროს გვერდით. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ძალიან მარტივი. არ შეიძლება მედია საშუალებას და მედია ბიზნესს ექცეოდეს სახელმწიფო ისე, როგორც ექცევა. სამწუხაროდ გუშინ პროკურატურის განცხადების მერეც კი ჩვენ ვერ დავინახეთ ვერცერთი კონკრეტული მტკიცებულება, ვერ ვნახეთ ვერცერთი კონკრეტული მტკიცებულება, რაც დაადასტურებდა მაესტროს კავშირს რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან. მე კიდევ გავიმეორებ, რაც გუშინ ჩვენს კამპანია შენგახებას განცხადებაში იყო ნათქვამი, ყოფილ კონტროლის პალატას არ უცნია მაესტრო რომელიმე პარტიასთან დაკავშირებულ პირად. შესაბამისად ძალიან გაუგებარია ის ქმედებები, რასაც პროკურატურა ახორციელებს. გუშინ ჩვენ მოვისმინეთ მაესტროს ერთ-ერთი დამფუძნებლის მამუკა ღლონტის პასუხები, რაც გაცილებით უფრო დამაჯერებელია ვიდრე პროკურატურა. შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს არც ერთი წუთი თიმის ეჭვი და განცდა ყოველ შემთხვევაში აი ამ კოალიციას შემოვალ ორგანიზაციებს, რომ რაიმე თვალსმაქსურ გარიგებასთან გვაქვს საქმე. აქედან გამომდინარე ჩვენი მოთხოვნა ძალიან მარტივია, უნდა შეეშვას ხელისუფლება თავისუფალ მედიაზე ზეწოლას. მე გაგახსენებთ გუშინ იმ 13 ადამიანიდან, რომელიც პარალელში დაზარალდა, 10 ჟურნალისტია. და ეს ხდება ყოველდღიურად, ხდება ერთი მხრივ აი ესეთი მეთოდებით, როგორც მაესტროს წინააღმდეგ გამოქმედეს და პლუს ფიზიკური შეხლა შემოხლით. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ სხვა გზა არ დაგვრჩენია, თუ არა ის, რომ მთელი სამოქალაქო სექტორი, როგორც მედია ორგანიზაციები, ისევე არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველა ის ადამიანი, ვისაც ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო აქტივობა და თავისი მოქალაქეობრივი ვალის გამოხატვა უნდა
აუცილებლად უნდა მოვიდეს დღეს ამ აქციაზე და ზოგადად უნდა იყოს ძალიან აქტიური. ეს არის ის შემთხვევა და დადგა ის დრო, როდესაც ვფიქრობ, რომ სწორედ სამოქალაქო საზოგადოება უნდა დადგეს სადარაჯოზე იმისა, რომ ქვეყანაში რაღაცა უფრო მძიმე და არ განვითარდეს მოვლენები და სამწუხაროდ ყოველდღიურად ხელისუფლების ქმედებები გვიჩვენებს, რომ შეიძლება ძალიან მძიმე პირობებში წარმართოს როგორც საარჩევნო კამპანია და ზოგადად პროცესები ქვეყანაში. აქედან გამომდინარე ჩვენი ვალი და ჩვენი ფუნქცია გაცილებით უფრო მაღალია დღეს. თუ მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება და დაყადაღების შესახებ გადაწყვეტილება დარჩება ძალაში, პირადად თქვენი იგივე არასამთავრობო ორგანიზაცია თუ აპირებს, რომ ამ შემთხვევაში ანალოგიურ მოთხოვნას უფრო პერმანენტული ხასიათი მიეცეს მომავლისთვის? Კი, მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელიც იქნება. დღეს შეგახსენებთ, რომ არის ფოტოგრაფების საქმის ზუსტად ერთი წლისთავი. შაშან ამ დროს ჩვენ ყველა ერთად ვედექით ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ქუჩაში და ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ჯაშუშობაში ბრალდებული ფოტოგრაფები დღეს არიან გარეთ და ისინი თავისუფლად გადაადგილდებიან, მუშაობენ და სათავის საქმიანობას ისევ ახორციელებენ. აქედან გამომდინარე, ამ პრეცედენტიდან გამომდინარე, მე მაქვს იმედი, რომ თუ ისეთივე კონსოლიდირებულები ვიქნებით, ამჯერადაც შეიძლება წარმატების მიღწევა. ძალიან მარტივია ყოველთვის, როდესაც მართალია ადამიანი, როდესაც სამოქალაქო საზოგადოება კიდევ მეორე არის ძალიან აქტიური, გაცილებით უფრო მეტად არის მიღწევა შედეგის უფრო იოლია, ვიდრე ერთეული ადამიანების მიერ გამოხატული პროტესტი. და კიდევ ერთი მინდა დავამატო, გუშინდელ ფაქტს მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე. მაგდა პოპიაშვილი, კარალეჩთის ფაქტებში დავამთავრებ თუ შეიძლება და დავასრულო. კარალეჩთის ფაქტებში ძალიან კარგად ჩანს ის საჯარო მოხელეები, რომლებიც ფიზიკურად უსწორდებიან საბა ციციკაშვილს. აქედან გამომდინარე, ამას არ ჭირდება დიდი გამოძიება, უმკაცრესად უნდა იყოს დასჯილი ყველა ის საჯარო მოხელე, ვინც გუშინდელ ინციდენტში იღებდა მონაწილეობას, და დასჯილი უნდა იყოს იმისათვის, სამაგალითოდ, რომ სხვა მარასდროს აღარ გაბედოს საჯარო მოხელე მასზე მოქცევა ჟურნალისტების. გმადლობთ მაგდა პოპიაშვილი, კამპანიაში შენგეხებას ერთ-ერთი წევრი, საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. აგრესია თავისუფალი აზრის წინააღმდეგ ასეაფასებს ქართული აკადემია სატელიტური ანტენების დაყადაღებას. გაერთიანება ტელეკომპანია მაესტროს თანადგომას უცხადებს და თეფშების დაყადაღების ფაქტს გმობს. ნაწყვეტი დღეს გავრცელებული განცხადებიდან. მაესტროს მოვლენათა ობიექტური გაშუქება შეუძლია დაუპირისპირდეს ხელისუფლების ინსტრუმენტს, ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ არხებსა და გარღვიოს საქართველოს უკვე გამოფხიზლებულ რეგიონებში გამეფებული ინფორმაციული ვაკუუმი. მხოლოდ ინფორმირებულ საზოგადოებას შეუძლია თავისუფალი არჩევანის გაკეთება. კონკრეტულ შემთხვევაში კი ტოტალიტარული აზროვნების ანტიხალხური რეჟიმის დამარცხება და ამით ჩვენი ქვეყნის მომავლის გადარჩენა. ნათქვამია ქართული აკადემიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. შეპესე ელიტა ბურჯს ისევ პრობლემები აქვს. მეოთხე დღეა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში კომპანიის წარმომადგენლების სამი სატვირთო მანქანის გადაფორმებას ისევ ვერ ახერხებენ. სატრანსპორტო საშუალებები ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ალექსანდრე რონჟესმა ელიტა ბურჯისგან 30 ივნის იყიდა. ელიტა ბურჯის წარმომადგენელი ამბობს, რომ შეფერხება ხელოვნურად არის შექმნილი, თუმცა ამ ინფორმაციას უარყოფს მომსახურების სააგენტოს თბილისის სამართველოს უფროსი. ვიქრიან პრობლემებს, არ გვაფორმებიან გაყიდულ მანქანებს, რომელიც არის გაყიდული 30 ივნის. მდგომარეობა ესე იგივეა, რაც არ არის გამართული პროგრამა და ვერ ვახორციელებ მომსახურებას იურიდიული პერსონალს. წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგი რა ხდება ქართულ მედიაში არჩევნების წინ? დღეს სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება შუალედურ ანგარიშს წარმოადგენს. ორგანიზაცია წიარს წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგს სულ 73 საარჩევნო ოლქში ახორციელებდა და გამოყენებული იყო ასეულობით დამკვირვებელი. პერიოდი კი ასეთია 2012 წლის 4 ივნისიდან 2 ივლისის ჩათვლით, ასევე მოვლენები, რომელთა განვითარება 4 ივნისიდან დაიწყო. ანგარიში მოიცავს პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების, ფლების მუქარის, ზეწოლის, ფიზიკური ანგარიშწორების, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების კონკრეტულ ფაქტებს. მე შეგახსენებთ, რომ ეს ანგარიში დღეს გამოქვეყნდება.
და კიდევ ერთი მონიტორინგი რა ხდება ქართულ მედიაში არჩევნების წინ ცნობილი უკრაინელი ჟურნალისტი დღეს საკუთარი მონიტორინგის შედეგებს გამოაქვეყნებს. სტეფან ბანდერა ღია დემოკრატიის კომიტეტს შეუერთდა და საპარლამენტო არჩევნებზე სადამკვირვებლო მისიებს ეხმარება. მთელი ერთი კვირის განმავლობაში ცნობილი ჟურნალისტი ქართულ მედიას საშუალებებსა და მათ მუშაობას აკვირდებოდა, რის შემდეგაც სპეციალური ანგარიში მოამზადა. ბანდერა კანადასა და უკრაინაში ცნობილი ჟურნალისტია. ის იყო საინფორმაციო გამოშვებების წამყვანი რეპორტიორი, რედაქტორი, ასევე წერდა სხვადასხვა გამოცემისთვის. Მოქალაქე ჟურნალისტი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის, ეს არის ახალი პროექტი, რომელსაც სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი იწყებს. ორგანიზაციის თავმჯდომარე ია ანთაძე ზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში უკვე ჩაატარა პირველი შეხვედრები. პროექტში სულ საქართველოს 11 ქალაქი იქნება ჩართული. მთავარი მიზანი კი წინა საარჩევნოდ პროცესების ობიექტურად გაშუქება იქნება. ჩვენ სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი გაეროს დემოკრატიის ფონდის მხარდაჭერით ვცდილობთ, რომ მოქალაქეებს შევთავაზოთ, თვითონ ისინი ჩაერთონ ინფორმაციის მოპოვების და გავრცელების სისტემაში, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, რომ რაც უნდა ბევრი ვიყოთ ჟურნალისტები, მაინც ვერ ვიქნებით იმდენი რამდენიც არის მოქალაქე. ოზურგეთში სკოლის დირექტორის გათავისუფლების ფაქტზე სასამართლო პროცესი დაიწყო. სოფელ მელექედურის საჯარო სკოლის უკვე ყოფილი დირექტორი ნათელა თოხაძე სამსახურში აღდგენას ითხოვს. პირველ სასამართლოს ხდომაზე გადაწყდა, რომ მომავალში კალიგრაფიული ექსპერტიზა ჩატარდება, რადგან წინა პროცესებზე მოწმეებმა ოქმზე ხელის მოწერა საერთოდ უარყვეს. ევანდეს თომაზე სასამართლომ გადაწყვიტა, რომ ღირსებულებები საჭიროებს დამატებით გამოკვლევას და ამიზნე დაადგინა საქმეში არსებული ორი ოქმის ექსპერტიზა, მას კალიგრაფიული ექსპერტიზა, მათზე ხელმოწერების ნამდვილობის დადგენის მიზნით. მე პრინციპში პირადად ვეხედავდი ამის საჭიროებას და აუცილებლობას. თავისუფალი საქართველოს ჟურნალისტ თენგიზ გოგოტიშვილისგან საჯაროდ ბოდიშის მოხდას მოითხოვს. პარტიის წევრები ამბობენ, რომ ტელეკომპანია რუსთავი ორის ეთერით გადაცემა პოსტსკრიპტუმში გასულ სიუჟეტში რუისურგნისის მეტროპოლიტ მეუფე იობზე შეურაც მყოფელი სარკაზმით საუბრობდნენ, რასაც თავისუფალი საქართველო ამორალურად აფასებს და მიაჩნია, რომ ეს ფაქტი არის მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართ მიზან მიმართული ბრძოლა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის უშუალო დავალება მათი იდეოლოგიური მამის, ლევან რამიშვილის, ივანე მერაბიშვილის მხრიდან. ისინი გაღიზიანებულები არიან ამ ადამიანის უკომპრომისო დამოკიდებულებით. ჩვენ პარტია თავისუფალი საქართველო ვაფასებთ პოსტსკრიპტუმში გასულ სიუჟეტს როგორც ამორალურს. ეს არის მიზან მიმართული ბრძოლა მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართ. ახალგორელებს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოქალაქის პასპორტი სანაცვლოდ სავარაუდოდ საქართველოს მოქალაქეობის დათმობა მოუწევთ. მოთხოვნა ოფიციალურად ჯერ არ წაუყენებიათ, თუმცა ადგილობრივებმა შესაბამისი გაფრთხილება უკვე მიიღეს. განცხადება დე-ფაქტო პარლამენტის ვიცესპიკერმა პრეზიდიუმის ხდომაზე გააკეთა. იური ძიცოითის თქმით, ახალგორელები ოსური პასპორტის აღებისგან თავს იკავებენ, რადგან შეშობენ, რომ საქართველოს მოქალაქეობასთან დაკავშირებით პრობლემები შეექმნებათ. ეს ასეც იქნება, ადრე თუ გვიან საკითხი ძალიან მკაცრად დადგება, განაცხადა დე-ფაქტო ვიცესპიკერმა. დღეისთვის არსებული მონაცემებით ახალგორში ეგრეთ წოდებული ოსური პასპორტები უმეტესად პენსიონერებს აქვთ აღებული. მემარჯვენების ახალი შეთავაზება ხელისუფლებას ფიქრია ჩიხრაძემ ჟურნალისტებს პარტიის ახალი გეგმა გააცნო, რომლის მიხედვით ყურძნის მოსავლიანობა წინასწარ უნდა აღირიცხოს. რთველისთვის გამოყოფილი თანხები კი საბაზრო ფასების მიხედვით უნდა დაანგარიშდეს. ფიქრია ჩიხრაძე აცხადებს, რომ საქართველოში რთველს პოლიტიკური ფასი აქვს, რის გამოც მისმა გაერთიანებამ ფასების დარეგულირების ახალი პროექტი მოამზადა. ჩვენ თავაზობთ სრულიად მარტივ და უნივერსალურ სქემას, რომლითაც არც ერთი ეს რგოლი წაგებული არ დარჩება. გლეხიც თავის პროდუქციას გაასაღებს კარგად და ნორმალურ ფასს მიიღებს. ღვინის ქარხნებისთვისაც ეს სერიოზული შეღავათი იქნება, იმიტომ რომ წლიდან წლამდე ჩარჩენილ არარეალიზებულ პროდუქციასაც ამ მიმართულებით მოახდენენ ამ პროდუქციის რეალიზებას. ეს არის ახალი 12-ე, ისევ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. დღეს სვეტიცხოვლობა, 12 მოციქულის ხსენების დღისადმე მიძღვნილი სადღესასწაულო წირვა თილიდან ყველა ეკლესიაში აღევლინება. კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე სვეტიცხოვლის ტაძარში იმყოფება და ლიტურგიას ატარებს. წირვის შემდეგ წმინდა სახარებიდან იმ ადგილს აიკითხავენ, სადაც უფლის მიერ 12 მოციქულის გამორჩევის შესახებ არის საუბარი. შესრულდება წმინდა ზიარების საიდუმლოც. უპირველეს ყოვლისა მთელ საქართველოს ულოცავ. დღევანდელ დღეს, დღევანდელი დღე გარკვეულწილად გაგრძელებული არის. გუშინდელი დღისა გუშინ მოგეხსენებათ იყო პეტრე პავლობა, თავი მოციქულების პეტრეს და პავლეს ხსენების დღე და
დღეს არის კრება მოციქულთა და 12 მოციქულის ხსენების დღე და გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი წმინდა ტაძარი სვეტი ცხოველი არის სწორედ 12 მოციქულის სახელობის აქედან გამომდინარე დღევანდელი დღე ქართული ადამიანისთვის არის არამარტო მოციქულთა კრების ხსენების დღე არამედ სვეტი ცხოველობის დღეც. Დღეს პატრიარქი 500-ზე მეტ ჩვილს მონათლობს. რიტუალი სამების ლავრისული წმინდის სახელობის სანათლავ ტაძარში გაიმართება. 23-ე საყოველთაო ნათლობაზე მონათლულებს ჯვარს, ნათლობის მოწმობას, სახარებასა და სანთლებს აჩუქებენ. რიტუალის შემდეგ კი სანათლავში თავად უწმინდესი და უნეტარესი მივა და ნათლულებს დალოცავს. შეგახსენებთ, რომ ჯვარდაწერელი ოჯახების მესამე და მომდევნო შვილებს პატრიარქი 2008 წლიდან ნათლავს. ამ დროის განმავლობაში უკვე ჩვილთა 22 საყოველთაო ნათლობა ჩატარდა. აკამორჩელაძე წლის საუკეთესო რომანის ავტორი, ასევე რეზო ჭეიშვილი, პაატა შამუგია და კიდევ 6 გამარჯვებული რუსთაველის თეატრში საბას პრემიის ლაურეატები გამოვლინდნენ. რიგით მეცხრე დაჯილდოების ცერემონიაზე სულ 9 ნომინანტი დაასახელეს. თითოეულმა მათგანმა საბას სპეციალური პრიზი და ფულადი ჯილდო მიიღო. ლიტერატურული პრემია საბა 2011 წლის საუკეთესო რომანისათვის გადაეცემა აკამორჩელაძე. წლის საუკეთესო რომანის ავტორად საბას დაჯილდოების ცერემონიაზე აკა მორჩილაძე დასახელდა რომანისთვის ობოლე. აი ცოტა მეუხერხულა და მე ცოტა ბევრი მეუხერხულა, 11 მალპარი მე მეუხერხულება და დავარებდა. საუკეთესო პოეტური კრებულისთვის გადაეცემა პაატა შამუგია. საუკეთესო პოეტური კრებულისთვის დაუჯდომელი პრიზი პაატა შამუგიას ერგო. წლის საუკეთესო პიესისთვის გადაეცემა ლაშა ბუღა. ნავიგატორი ლაშა ბუღაძის ის პიესა აღმოჩნდა, რომელიც საბაზე 2011 წლის საუკეთესო პიესად დასახელდა. ეს არის მეოთხე ჩემი საბა. ცოტა უხერხულად გრძნობ თავს, მაგრამ უხერხულად რა თვას ისეთ ეხა, ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ყოველთვის მინდა რომ არ ჩამოვშე მეც ამ პროცესებს. გამოვლინდნენ გამარჯვებული დებიუტანტებიც, სალომე ბენიძე და ეკატერინე ტოგონიძე. ეს არის არაჩვეულებრივი განცდა. ყველა ჩემს კოლეგას ვუსურვებ, რომ გამოსცადოს. წელს საბა შარშანდელისგან განსხვავებით რვის ნაცვლად 9 ნომინაციით ჩატარდა. ორგანიზატორებმა ძველ ნომინაციებს წლის საუკეთესო კრიტიკის ნომინაციაც დაამატეს, რომლის გამარჯვებული ლევან ბრეგაძე გახდა. საბას სპეციალური პრიზი ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის კი რაზო ჭეიშვილმა მიიღო. თვითონ ფაქტია ეს პაულოდნელი, რომ ქართული ლიტერატურა, საერთოდ ლიტერატურა ასეთი დღესასწაული აქვს წელზე ერთხელში რა. საბას გამარჯვებულები რუსთაველის თეატრში გუშინ 57 ფინალისტიდან შეირჩა. გამარჯვებულებს პრიზების გარდა ფულადი პრემიებიც გადაეცათ. ტიბისი ბანკის საპრემიერო ფონდი 40,000 ლარს შეადგენდა. და გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ. ყველაზე სისხლიანი დღე სირიის კონფლიქტში ოპოზიციის მტკიცებით სამთავრობო ძალებმა ბოლო ერთი დღის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით 290-მდე ადამიანი დახოცეს. სამხედროების იერიშს ყველაზე დიდი მსხვერპლი ჰამას პროვინციაში სოფელ ტრენსერში მოხვა, სადაც 200-ზე მეტი ადამიანია დაღუპული. მათი უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან. ბოლო 15 თვის განმავლობაში შეარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირებას სირიაში უკვე 17,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. სირიელი დიპლომატი, რომელმაც ერაყში ელჩის თანამდებობა დატოვა ბაშარ ასადის რეჟიმს ღიად უპირისპირდება. ნავაფ ალფარესმა ალჯაზირასთან ინტერვიუში სირიის პრეზიდენტს კრიმინალი უწოდა და სამთავრობო ძალებს ხელისუფლებისგან განდგომისკენ მოუწოდა. დიპლომატის თქმით, ის თავიდანვე სირიის ოპოზიციას უჭერდა მხარს, თუმცა თანამდებობის გამო პოზიციას ღიად ვერ გამოხატავდა. ალფარესი პირველი სირიელი ელჩია, რომელიც ასადის რეჟიმს განუდგა. رئيس سوريا سابقا وليس الان لانه الان مجرم ويقتل الشعب السوري والبدايه مع الثوره وتاريخ تاوي دن ريفولوسيس مومخي ويقاويت غمدبي جنا اغمدغبي ყველა იმქმედებას რასაც სირიის ხელისუფლება შადის რეჟიმის დაპირებულ რეფორმებს ძალიან დიდხანს ველოდებოდით ხელისუფლების ყველა დანაპირებით ყვილი აღმოჩნდა პრეზიდენტ ბაშარ ასადთან პირდაპირი კონტაქტი მქონდა ახლა ის უკვე ყოფილი პრეზიდენტია რადგან ის კრიმინალია რომელიც სირიელ ხალხს ლოცავს ვლადიმერ პუტინი პრეზიდენტის რანგში პირველი ვიზიტით უკრაინაში აიალტაში უკრაინელ კოლეგასთან შეხვედრაზე რუსეთის პრეზიდენტმა 3 საათით დაიგვიანა. ორი ქვეყნის ლიდერების მოლაპარაკების მთავარი საკითხი კი რუსული გაზის ფასი იყო. თუმცა მხარეებმა საბოლოო შეთანხმებას მაინც ვერ მიაღწიეს. პუტინი ამბობს, რომ უკრაინასა და რუსეთს შორის ამ საკითხზე მოლაპარაკებები მანამ გაგრძელდება, სანამ შეთანხმებას არ მიაღწევენ.
Уверен в том, что... დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თანამშრომლობის გარკვეული მიმართულებების შეცვლა მოგვიწევს არსებულიRealობისა და კომისიის წინაშეყოთრის შედეგების გათვალისწინებით. ასევე სტრატეგიული პარტნიორობის საფუძველზე უნდა განსაზღვროთ ერთობლივი ღონისძიებები შემდგომი რუსულ-უკრაინული დიალოგის დინამიკური და სტაბილური განვითარებისთვის. Украина მნიშვნელოვან როლს ასრულებს რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკური კავშირის თვალსაზრისით. მისი წილი ამ კავშირის საერთო მოცულობაში 6.2%-ია, რაც არ არის ცოტა. თუ გავითვალისწინებთ ჩვენს მჭიდრო თანამშრომლობას მრეწველობის დარგში, მაშინ მიხვდებით, რომ ამ ციფრების უკან ჩვენი მსხვილი საწარმოების ხარისხიანი ურთიერთთანამშრომლობა დგას. Საჯარო სამსახურის მოხელეთა აქცია მადრიდში პარლამენტის შენობასთან პრემიერ-მინისტრის გადადგომის მოთხოვნით 2000-მდე ადამიანი მივიდა. დემონსტრანტები მთავრობის ანტიკრიზისულ რეფორმას აპროტესტებდნენ, რომელიც საჯარო სექტორისთვის დაფინანსების შემცირებას გულისხმობს. აქციის მონაწილეებს შორის იყვნენ პოლიციელები, ექიმები და მეხანძრეები. მათი განმარტებით ხელისუფლება გაფინანსებას უმცირებს იმ სექტორს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Гангаши Delta Airlines бортзе სამართალდამცავებმა თვითმფრინავის საპერფარეშოში, რომელიც მადრიდი ნიუ-იორკის რეისა ასრულებდა, საეჭო სადენები იპოვეს. უსაფრთხოების მიზნით თვითმფრინავი აფრენიდან რამდენიმე წუთში ისევ ნიუ-იორკის ჯონ კენედის სახელობის საერთაშორისო აეროპორტში დაბრუნდა. ინციდენტთან დაკავშირებით მგზავრებს შორის ცოლ-ქმარი აიყვანეს. გავრცელებული ცნობით ეჭვმიტანილი მამაკაცი ახლო აღმოსავლეთიდან არის, ქალი კი არგენტინიდანაა. Тагамшобис Болос фестиваль Артген 2012-ის დასკვნითი ტური ფოთში მალთაყვის ტყეპარკში ქართული ფოლკლორისა და ხალხური რეწვის ნიმუშები გამოიფინა. Პირველად ფესტივალის 9 წლიანი ისტორიის განმავლობაში სცენაზე ტრადიციულ კოლექტივებთან ერთად დებიუტანტი მუსიკალური ჯგუფებიც წარდგნენ. ნახეთ რეპორტაჟი ფოთიდან. მიუხედავად ცხელი ამინდისა, ფესტივალი მაყურებლის სიმცირეს არ უჩიოდა და მათ შორის მრავლად იყვნენ უცხოელი ტურისტებიც. ფესტივალით განსაკუთრებით კმაყოფილი ადგილობრივები იყვნენ, რასაც ისინი ქალაქში მსგავსი ღონისძიებების სიმცირით ხსნიან. ღონისძიება, კონცერტი ყოველთვის არის სასურველი, ყოველთვის არის კარგი, როცა ათი რაღაცეები ტარდება, ღონისძიებები მოხარულია. კლევანდელი ჩვენი გამოფენა გამოირჩევა იმით, რომ წარმოდგენილია მხოლოდ 2011-2012 სასწავლო წელს მოსწავლეების მიერ შესრულებული საკურსო და სადიპლომო ნამუშევრები. ეს არის ნამუშევრები შესრულებული თექაში, მხატვრული ქსოვის ფაკულტეტის მოსწავლეების მიერ შექმნილი ფარდაგები, გობელენები, ხალიჩები, კერამიკის ფაკულტეტმა წარმოადგინა თავისი ნამუშევრები. ფესტივალის ყველაზე უხუცესი შემსრულებელი ანსამბლ მაჭახელას წევრი 80 წლის იაგო უნგიაძე იყო, რომელიც არდგენის დასკვნით ღონისძიებების პარკლებში სცენაზე უკვე მეცხრე დავიდა და ანსამბლის წევრებთან ერთად მაყურებლის წინაშე ცეკვა ხორუმით წარსდა. მეცხრე წელია, რომ ამ არდგენში მონაწილეობას და სიხარულით, სიყვარულით, ვეგებებით ამ დღესასწაულს და ჩვენი შესაძლებლობით ყველაფერს ვიყენებთ იმისათვის, რომ დღევანდელ დღეს გამოვიდეთ და ჩვენ ყავს ასამბლი მაჭახელა. საზაკორინთელი, რომელიც ფესტივალ არდგენის უცვლელი ხელმძღვანელია, ფოთის ტყეპარკის საფესტივალო პარკად ქცევის იდეით გამოდის. ის, რომ იდეა კარგია და შესაბამისად ამის პოტენციალიც არსებობს, ფოთის მერიც ეთანხმება და იდეის განხორციელებისთვის მსატყოფთასაც გამოთქვამს. ვფიქრობ, რომ ეს ადგილი დაიმკვიდრებს იმ ტრადიციას, რომ ფოთს ექნება, თუ ეს განვითარდება აქაურობა, ფოთს ექნება ძალიან კარგი საფესტივალო ქალაქი, თავისი დიდი ინფრასტრუქტურით და ტურისტული, კულტურული მთელი აი ამ სისტემით. ფესტივალ არდგენის შემაჯამებელი დასკვნითი ნაწილი 21-დან 29 ივლისის ჩათვლით ტრადიციულად თბილისში, გიორგი ჩიტაიას სახელობის საქართველოს ხუროთმოძღვრების სახელმწიფო მუზეუმში გაიმართება, სადაც თავს მოიყრის ფესტივალის მიმდინარეობის პერიოდში მოძიებული სხვადასხვა დარგის ტრადიციული კულტურის ნიმუშები. ახალი 12-ე ამი დასრულებულია, მე 15 საათამდე დაგემშვიდობებით. დროებით.